ილაშტობის საქართველოს და აზერბაიჯანელი ჟურნალისტების მედია ტურნირის უმასპინძლა კუმა 71-მა სპორტულ გასართობ ღონისძიებაში 12 ჟურნალისტი მონაწილეობდა ტურნირისთვის თბილისის აზერბაიჯანიდან 6 წამყვანი ტელეარხის 6 ცნობილი ჟურნალისტი ეწვია. მედიის წარმომადგენლები ერთმანეს პირველობისთვის კლდეზე ცოცვაში ცურვასა და ტრენაჟორებში ვარჯიში შეჯიბრებოდნენ. გამარჯვებულებს სხვადასხვა ნომინაციებში სპეციალური პრიზები გადაეცათ. ორგანიზატორებს წამახალისებელი ჯილდოების გარეშე არ სხვა მონაწილეები დავიწყებიათ. ექსტრემალურად ჩაიარა სამივე სახეობამ, სამივე სახეობაში იყო საკმაოდ კურიოზული მომენტებიც, იყო ეპიზოდები, როდესაც მონაწილეობა ვერ დაამთავრეს მისთვის გასავლელი ეს გზა, როგორც კლდეზე ცოცვაში, ასევე ცურვის დროსაც, საკმაოდ სახალისო, საინტერესო სპორტული პრინციპით, მართლაც მრავალფეროვანი შეჯიბრება იყო და აღმოჩნდა ისე, რომ მე და ჩემი მოწყვილე მოვიგეთ. კლუბის 71 მოხარულია, რომ ასეთ სახალისო ტურნირს უმასპინძლა. ტურნირში მონაწილეობდნენ ქართველი და აზერბაიჯანელი ჟურნალისტები. ფიქრობთ, რომ კარგი და წარმატებული ტურნირი იყო და უფრო მასშტაბური იქნება სამომავლოდ.